piața și cetățenii din Bambac, domn Vichilor. Asta este energiul lui, da? Asta este cartea. Asta este provința Alcoplisilor, ce mi emoția că am văzut, da? Am ați te trișul lui Zmaxrov, unde s-a spăiut ca studenții. Asta este festivalul lui, ce mi-a dros ișul iată, dar de bune. Idi Madluba Midea, Victora, organizator EPS, Idi Madluba, Coelas, Andrei Vandeli, de Aris Asetis Sastifaru Iuda, Asetis Emoțiuri. Și eu îți vorbim de 20 de sau cuneși. 20 de sau cuneși. E bismieri că eu progresiv gaz, ahal gazul energia. Scoră de amitomați, ce am tu izabs gaz sa cu trebuie mișloba imaz, rom titeu cu entagaz, da titeu ahal gaz gaz, sa cartulos me bismieri cu treși, condesi vizganț da, rom am cu etnis numaual, aris, soret, cu enstelși. Ce am cu საქართველოს შეიძლება, რომ ჩვენი ახალგაზრდები იყვნენ აქტიურად ჩაბმული საზოგადოებრივ ცხოვრების ყველა ასპექტში. საქართველოს შეიძლება, რომ იყოს ახალგაზრდული ხედვა საქართველოს განვითარების პერსპექტივებზე, პრობლემების დაცლების გზებზე, რაც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე, პერსპექტივებზე და ინოვაციებზე. სწორედ ამიტომაც არის ჩვენი თავანი პრიორიტეტი, ახალგაზრდობა და ინოვაცია. სწორედ ამიტომ ვწამს ჩვენ, სწორედ ჩვენი ახალგაზრდობა და ის ენერგია, რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ და ვგრძნობთ, და ის თავდაჯერებულობა საკუთარ ძალებში, რაც აქვს ჩვენს ახალგაზრდებს, იქნება იმის საწინდარი, რომ საქართველო აუცილებლად იქნება ერთიანი, ძლიერი და ევროპული სახელმწიფო. მე ამავე დროს ვწამს ჩვენი ხალხის და ჩვენი ახალგაზრდების განსაკუთრებული ნიჭის. სწორედ ამიტომაც ვფიქრობ, რომ საქართველოს წინაშე მდგარი ყველა პრობლემის გადაწყვეტის გზა გადის განათლებაზე და განათლების სექტორის წარმატებულ რეფორმაზე. Ჩვენ ჭირდება მეტი ინვესტიციები ჩვენს ახალგაზრდებში, ჩვენ ჭირდება მეტი ინვესტიციები ჩვენს ახალგაზრდა მეცნიერებში, ჩვენს უნივერსიტეტებში, რომ საქართველო იყოს წარმატებული. და ამ რეფორმის განხორციელებაში, რა თქმა უნდა, თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს. სწორედ ამან უნდა უზრუნველყოს შემდეგი ათწლეულების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარება. მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო და იცით, როგორ მიყვარს სპორტი და ჯანსაღი ცხოვრების წესი. დიდი მადლობა, რომ აქტიურად ხართ ჩართული ამაში. ჩვენ აუცილებლად უზრუნველყოფთ იმას, რომ საქართველოს ნებისმიერ ქალაქში, სოფელში, საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა მოზარდს თუ ახალგაზრდას ჰქონდეს ხელმისაწვდომობა სპორტზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა დავასრულო იმით, რითაც დავიწყე. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის თქვენს ხელში. დიდი მადლობა. ფესტივალს. ძალიან მიხარია, რომ დღეს შესაძლებლობა მაქვს, რომ გიხილოთ ასეთი ენერგიულები და ასეთი კარგები. მართლაც სიტყვებით ამყოფნის, რომ ჩემი ემოცია გამოხატო და რაღაც თვითშურით მაქვს, რომ როდესაც მივიყავი სტუდენტი, ასეთი ფესტივალები ჩვენ დროს იშვიათად ტარდებოდა. დიდი მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს, დიდი მადლობა ყველას, რომ დღევანდელი დღე არის ასეთი სასიხარულო და ასეთი ემოციური. ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში. 21 საუკუნეში ნებისმიერი ქვეყნის პროგრესი დგას ახალგაზრდულ ენერგიაზე. სწორედ ამიტომაც ჩემთვის აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა იმას, რომ თითოეულ
მოედანგანს და თითოეულ ახალგაზრდას საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ჰქონდეს იმის განცდა, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის სწორედ თქვენს ხელში. ჩვენ გვჭირდება და საქართველოს სჭირდება, რომ ჩვენი ახალგაზრდები იყვნენ აქტიურად ჩაბმული საზოგადოებრივ ცხოვრების ყველა ასპექტში. საქართველოს სჭირდება, რომ იყოს ახალგაზრდული ხედვა საქართველოს განვითარების პერსპექტივებზე, პრობლემების დაცლების გზებზე, რაც დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე, პერსპექტივებზე და ინოვაციებზე. სწორედ ამიტომაც არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ახალგაზრდობა და ინოვაცია. სწორედ ამიტომ გვწამს ჩვენ, სწორედ ჩვენი ახალგაზრდობა და ის ენერგია, რასაც დღეს ჩვენ ხედავთ და ვგრძნობთ, და ის თავმოჯერებულობა საკუთარ ძალებში, რაც აქვს ჩვენს ახალგაზრდებს, იქნება მისი წინდარი, რომ საქართველო აღმოსავლეთ იქნება ერთიანი ძლიერი ევროპული სახელმწიფო. ამიტომაც ფიქრობ, რომ საქართველოს წინაშე მდგარი ყველა პრობლემის გადაწყვეტის გზა გადის განათლებაზე და განათლების სექტორის წარმატებულ რეფორმაზე. ჩვენ გვჭირდება მეტი ინვესტიციები ჩვენს ახალგაზრდებში, ჩვენ გვჭირდება მეტი ინვესტიციები ჩვენს ახალგაზრდა მეცნიერებში, ჩვენს უნივერსიტეტებში, რომ საქართველო იყოს წარმატებული. და ამ რეფორმის განხორციელებაში, რა თქმა უნდა, თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს. სწორედ ამან უნდა უზრუნველყოს შემდეგი 10 წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარება. მე მინდა განსაკუთრებით გამოყო და იცით, როგორ მიყვარს სპორტი და ჯანსაღი ცხოვრების წესი. დიდი მადლობა, რომ აქტიურად ხართ ჩართული ამაში. ჩვენ აუცილებლად უზრუნველყოფთ იმას, რომ საქართველოს ნებისმიერ ქალაქში, სოფელში, საქართველოს ყველა რეგიონში ყველა მოზარდს თუ ახალგაზრდას ჰქონდეს ხელმისაწვდომობა სპორტზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა დავასრულო იმით, რითაც დავიწყე. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის თქვენს ხელში. დიდი მადლობა.